თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციამ ცხინვალში რუსი მაღალჩინოსნების მანქანაში 20 ეროვნების მოქალაქისათვის გაცემული დაახლოებით 2000 ცალი რუსული პასპორტი აღმოაჩინა. პასპორტების ნომრები არის თანმიმდევრული, თუმცა გაცემის თარიღი სხვადასხვა წლებისა. არც ერთ პასპორტზე არა მისი მფლობელის ხელმოწერა. ჯერჯერობით უცნობია, როდის მოხდა პასპორტების ამოღება, თუმცა ცნობილია, რომ პასპორტები ახალი დაბეჭდილია და სავარაუდოდ კონფლიქტის ზონაში რუსი მოქალაქეების რიცხვის გაზრდისთვის იყო საჭირო.